გამეხარდა, რომ არაჩვეულებრივი ადამიანი, მარიამი, რომელიც წლების წინ გავიცანე თეატრისა და კინოს უნივერსიტეტში მისაღებ გამოსვლებზე, როცა ის ბაკალავრიატში აბარებდა და რომელმაც მეორე სადღაც, რომელიც სადღაც დაგვეკარგა, უცბად გამოჩნდა მესტიაში, მესტიის მოკლემეტრაჟიან მთის ფილმების ფესტივალზე ძალიან მნიშვნელოვანი განაცხადით. ჩემთვის ამას მართლა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ მარიამმა ძალიან კაი შთამბეჭდილება დატოვა წლების წინ და დღეს მისი ფილმის ნახვით გოდიდით ჩოხელზე, ჩემს მეგობარზე, ჩემ უახლოეს ადამიანზე უცბად გვეჩვენა ფილმი, რომლითაც არ მიყვარს ასე თქმა, მაგრამ აი მართლა გააცოცხლა გოდერძე. და შექმნა გოდერძე ჩოხელის ისეთი პორტრეტი, როგორც გოდერძე იყო ნამდვილად. ძალიან გულწრფელი, ყოველგვარი ზედმეტი სენტიმენტების, ყოველგვარი ზედმეტი აი ესეთი დაშაქრულ, დატკბილული პოზიციიდან. ეს არის აბსოლუტურად ჩანსაღი, ძალიან საინტერესო კუთხით დანახული გოდერძე და ძალიან საინტერესო ადამიანების მოგონებებში გაცოცხლებული მწერალი და რეჟისორი, რომელსაც მართლა ყველა ძალიან კარგად ვისწავლ, რომელიც მას ძალიან მნიშვნელოვანი რამ გააკეთა ქართული კინოსთვის, ქართული კულტურისთვის, ქართული მწერლობისთვის და რომელმაც სამწუხაროდ ასე ადრე დაგდოვა. და მარიამის ფილმში არის ერთი ჩემთვის კიდე უფრო მნიშვნელოვანი ხაზი, რომელიც თუ არ ახარ თვითონ, თუ არ გიყვარს ვინმე, თუ არ გიყვარს გოდერი, თუ არ გიყვარს კინო, თუ არ გიყვარს ლიტერატურა, ამას ვერაფრის დიდებით ვერ შეძლებ. მარიამმა გააკეთა ის, რაც ყველაზე ალბათ თამამ, ყველაზე გულწრფელ და ყველაზე გულკეთილ ადამიანებს შეუძლიათ რომ გააკეთონ. მან გვიჩვენა ფილმით როგორ შეიძლება, რომ გიყვარდეს გოდერძის ჩოხელი და ზოგადად გიყვარდეს ადამიანი და დამეთანხმებთ, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი რო გაჩვენებს გზას, როგორც გოდერძის უყვარდა ადამიანები, როგორც გოდერძის უყვარდა ცხოვრება, როგორც გოდერძის უყვარდა საქართველო. აი ესე გვიჩვენა ამ ფილმით, აი როგორ შეიძლება, რომ ეს სიყვარული გაიმეორო და დაიჯერო ამ სიყვარულის და მე მგონი ეს ძალიან მნიშვნელოვანია და როგორც მხატვრული ნაშრომი, როგორც რეჟისორის ნამუშევარი, როგორც ჟურნალისტის ნამუშევარი, იმიტომ თვითონ არის თან, ხო? ამ ფილმის წამყვანი და როგორ კრავს ამ ყველაფერს, ადამიანებს, ისტორიებს, მოგონებებს, როგორ აქ აწყობილი ეს ყველაფერი, როგორ აქ დამონტაჟებული და რა კადრებს იყენებს იმისთვის. ან მართლა თითქოს აი ჩემთვის იყო ეს გოდერძისთან შეხვედრა, ცოცხალ გოდერძისთან და ამისთვის ძალიან დიდი მადლობა ხალბატონ მარიამს.